გამარჯობა მეგობრებო, თქვენ ყოფით ჩემს YouTube აღზელიანზე და რადგან მე ვისწავლე როგორ შევქმნა ვიდეო, ნუ ჩემმა მასწავლა როგორ შევქმნა ვიდეო, ეხა რამდენი ხანიც მინდა, იმდენი ხანი გადავიღებ ვიდეოებს და რა მარტო 3 წუთი და ეხა დავდოთ Roblox-ის ვიდეოები. მოდით Roblox. ორ წამი გადავიწყებ. მარე დაგიმატე, შენ გაწერია მარიამი 1560. ნუ ვიცი, მე ციფრულად თქვა მეზარებ და ეხა შევიდეთ Brookhaven-ში. და განახებთ Brookhaven-ში როგორი სკინი მაქვს. დაიცადე ახლა. გავაგზავნოთ და დავიწყოთ ახლა თამაში. ესეთი სკინი მაქვს და Brookhaven-ში მაქვს და ესეთი ლამაზი სკინი. I'm just girl. ესე მაწერია აქ. I'm just girl. და ვისაც გინდა დამემატეთ მაწერია ფუტკარაძე 413. მოდი ხა ვეშენოთ სახლი, ვაიმე რას გავდა ეს სახლი. ნუ ქვე რაღაცამ დამოსწორეთ. იქ არის? არა, მაშინ აქ გავაკეთებ. აი ეს სახლი ვერ ჩავს, იმიტომ რომ მაპარს ეს სახლი. და ვიცი ამ სახლს თქვენ ყველად გგონიათ რომ სეიფები არ აქვს. აქვს. ამ სახლს სეიფები. და ხა განახებთ. ძალიან ისეთ ადგილასაა და მგონი აი აქ არის სეიფი. მეორე სართულზე. ამ ოთახში. კარგი, მოდი ხა გავიდეთ ჩვენ სახლიდან და ავაფეთქოთ სეიფები. გინდათ, გაწყავთ? მოდით დავიწყოთ. კარგით, მოდი ჯერ ავიღოთ ეს ასაფეთქებლები. მეტი კარგი ღია და ნუ არა ჩაკეტილი აქ, კაი. მოდი აბა იქ წავიდეთ, სადაც არ არის სახლი ჩაკეტილი. ნუ ეს ფართია და მოდი შევიდეთ. სახლი აქ. ეს შესაძლებელი და გავუშვათ თუ არა? მოდი გავეცდეთ. გავაკეთეთ. ე მალე გაიკეცე ის თუ რა თუ რა დებილია ხო ჩემი დებილი. ნუ ჩემი დებილი არა ვინ არ არის რა. ვინ არის ჩემი დებილი? კარგად. აი მე პატრონი. კარგად. Money, ვაიმე, money, dream, money, salary, money, კაი. ჩემი დაიკო. ანა მარია. ეს ჩემი დაიკო ხალხო. ანა მარია. ეს არ ჩემი დაიკო ანა მარია და ხე ეს არ დამკინკავს ვიცი. ჩემი დაიკო, ესა ჩემი დაიკოს სკინი ანა მარიასი. ანასი. ეხლა ამ სახლის სეიფი გავჩხრე ხო? ნუ ამან არ იცის წერა და არ მიმოწევს. კარგი, ნუ კი იცის წერა, ნუ მეორე კლასშია, მაგრამ უბრალოდ არ იცის როგორ უნდა მომწეროს, რას უნდა დააჭიროს. მოდით. რა? კაი. შემადამთან რომ სადაც მოვდგავ რა, იქ მოდი, ამიტომ მოდი. ეგ სეიფი უკვე მე ავაფეთქე. ხო. რას გავს ეს ქალი? ვაიმე რა? რას გავს? მოდი უბრალოდ გავბრაკოთ შევიდე. I'm just a girl in the world. კარგი, მოდი ხა სხვა სახლებით გავჩხრებოთ. მოდი აი ახლა სახლი გავჩხრებოთ. მოდი. მოდი. უკვე დავიხიეთ. მოდი სხვაგან წავიდეთ. ჯერ რაღაც უნდა დავიწერო. ჯერ რაღაცას დავიწერ და იცი. იცელი მომ, ესე ვწერი სულ. სეიფი გამიჩხრკეს რა დამპლები არიან. ნუ ხა კაი ეს შეგრძნება ყველა საქმეც რო ფეთქებ, არა უშო სამი ფეთქნან. არ ვიცი რა ესე ვთქვი, მაგრამ რაღაც უნდა მეთქვა. ყველას მეც ვუფეთქებ თქო და გამიფეთქნ, დიდი ამბავი. ეხლა დაჭერე ელი ანას ქართულად რომ შეიძლება ჩემი გამომწერე შემხვდეს. ვინმე თუ არ ჩემი გამომწერე. ნუ არ ვარ პოპულარული და შეიძლება არ იყოს ვინმე შემოხვდეს. მე ქანას რატო უწერ? და იგივე ფერად. ნუ მე სულ ვარდისფერად გავაკეთებ ყველაფერს, რომ მიყვარს ვარდისფერი. კარგი. სად წავიდეთ? მე ხო გავუჩვენე. არ მინდა თქვენი არაფერი. უბრალოდ ჩვენ სახლში წავიდეთ რა. სეიფი ამ. შენ ამიფიქრე ხო დამპალო ჩემი სეიფი? შენ აფეთქებდი სეიფს, ვიცი ახლა გაჩვენდი მაგ დაიგდე. რატო ამიფეთქე ჩემი სეიფი? მაინც ახლა ეს აღდგება, მაგრამ რატო გამიფეთქა? აზრი რატო გამიფეთქა? ნუ კაი ხა ყველას რა გეკეთი შეცდომა, მეც უფეთქ, აი რა უშავს ახლა მიფეთქო, მაგრამ ნუ კაი არ უშავს. მაგრამ მოიცა დავკიდე რომ ცოტა ნევრები კი მომეშალა მეც. ჩემს ახლა მისულ არ დაგენა ორ და ორ დაგერხევა. აი ხა ხო ჩემი წკელი. გვერდით მოწერა I'm just a girl. ვაიმე, თავზე დამაჯექით ბარემ. რა? რა წესია? დამოჯდნენ თავზე. მიხდება რა ხამბურს ნუ კინკავ თავის მანქანიანად ერთად. შემომიგდო აქ მანქანა სადაც აი შენი საყლი მახინჯი ღორი. აი ეგრე მოგიჭამე ყველაფერი. მოვშორდი რა. შეჭამე სტუმიო. ნუ შემოდიხართ ჩემს კარებთან. თუ რო ყველას დაგკენკავ და გიცით, ამიტომ წარშემოხვიდეთ არასდროს. ნუ ჩემო გამოწერებს აქ არასდროს არ მოვაქცევი, თუ და სეიფი კი რა სახლი ამოფეთქონ. ნუ რა შეიძლება ჩემი გამოწერი არ იყო. ნუ ხა ესე მეტ არის არ მომწონს. არც ეს, იმის მიუხედავად რომ ვარდისფერია. აუ ეს რატო შე? აუ შენ ლამაზი ჩანთა, მომწონს იმ შავს, ავაკეთებ. აღარ მჭირდები. ეს რა არის? ეს რა არის? არ მინდა. არც ეს. ხო, მუშაობ. ეს ვარდისფერი ცოტა დღეს და არ მომწონა. ეს თეთრი ლამაზია იყოს. დავტოვოთ. ჩემ სეიფი იყოს ბრუთხალს დაეხრება. ეს რა არის თუ ღმერთს ის გწამს. iPhone 17. ხალხში დაჭერა მინდოდა და არა იმაზე უკანალზე. კუდი, დამით. ნუ არა კრინჯია. ჩემს სახლში შედიან ერენ მისმა. ჩემს სახლში. მე ვიკრუტები. და ლამაზი ბლოკი Hello Kitty-ს. იქიდან ნახე მქონდა Hello Kitty, მაგრამ პონი ზუსტად აქ არ არის. რა კაი ტელეფონია. უმორო, ხელში მინდა მეკყოს, ეგ რა არის? ლაფშა. ეს ბლოკია? მაშინ მაწყობს და თუ სხვა იყო? აი მოგოჯო და ქრისფერი ლაბუბუ. ნუ არ მინდა ეს ქრისფერი ლაბუბუ. ეს რანაირი ლაბუბუა? მონსტრი ლაბუბუ. ეს რა არის? ბლოკს არის ძალიან საინტერესო და გირჩევთ რომ გადმოიწერათ. ეს რა არის? ეს ხალხში არ მინდა მეკავს, მინდა რომ კაბაზე ეკიდო რა ბაბა იოგობა მომიწყეს რა. ან ვერ ხვდები. რა კაი ბრელოკია, მაგრამ მინდა რომ კაბაზე მეკიდოს. ხო არ მისმის. ბრელოკი და კაბაზე არ მეკიდე, ხელზე მეკიდე, რანაირი ბრელოკია. ორდა ძალიან საყვარელია. მოდი იყოს არ მადათ. ჩანთაზიარებითო. კარგი. მოდი ახლა ჩვენი მასტერ სეიფობა გავაგრძელოთ. მე რას გავს? აუ, ჩემს ახლა ნუ რავი ნუ მიდის. საზიზა არის. ეს რა წესია? მოდი აქ, დაგერხევა. საზიზღარო, მოდი აქ. აუ, დაგერხევა. მაინც აფეთქებულია ჩემი სეიფი. მოდი აქ. ერთი სეიფი არსებობს. ოგი, გაიჩნდა. მეორე წამარი მოქვა. მეზიზღება, გაიცდე ორ წამი. აუ, დამეზაიდე. ამ თუ შეიძლება გადივიღებ. სლიპინგ ბედებით რატო შემოდიან? ჩემს სეიფს არ მეკარ თუ რა გაგგლეჩთ შუაზე. გაჩერდი. ნახე. დაიცდი არ მადარდებს არაფერი. აუ, მოდი! წარწერები. ჩემთვის ხო, ნეურობი მიშლება. ეხა სეიფს კი რამ ბავშვს ავაფეთქებ. დავკიკერ ძლივ დავიჭირე. მაინც აფეთქა. ფუფ, კიდევ კაი. აღარ დაგინახა ჩემს სახლში შემოსულ და გაგაგლეჯო შუაზე. ძროხა. ან ეს რა წესია სლიპინგ ბედებით შემოსვლა. ჩემს სახლთან ახლოსაც არ მოხვიდეთ. და ყველას აგაფეთქებთ და გკენკავთ. თქვენი ხმა აღარ გავიგე ჩემს სახლთან მოსულე. გადი თქო, მაინც არ გავანთავისუფლებ შენ კინკს. გაგათავისუფლებ და ახლა კიდე დაგკინკავ, მოდი აქ. შენი ფეხი აქ აღარ იყოს. მე კევინ მშვიდობებით, პაკა იმედია მოგეწონა და მეტ ვაიმე მეტ Roblox-ის საინტერესო ვიდეოებს დავდებ. აბა, გემშვიდობებით, პაკა და ესნა დავკენკა.